მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება ტარო რაიდერ ვეითი. ასე თემაზე ახსენდები. დარდობს თქვენზე განიცდის თქვენთან დაშორებას, სურს დაბრუნება, გადმოდგავს პირველ ნაბიჯს, მისი გრძნობა ეხლა, რა ხდება მის პირად ცხოვრებაში, ჰყავს სხვა, რჩება ტაროსგან და მეათე გაფრთხილება. ტარო გაიშლება სქემის მიხედვით და ვნახოთ აბა რა ინფორმაცია იქნება თქვენთვის. დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ მის მინეთ, შეიძლება თქვენი ყოფის ადამიანი, ვისაც რეზონირდება ეს ინფორმაცია. ნახოთ. მეყარჩენ პირამიდა, ჩემი ლამაზონა პირამიდა. ესე იგი, სქემის მიხედვით, პირველი, ახსენდებით. Მეორე, დარდობს თქვენზე. მესამე, განიცდის თქვენთან დაშორებას, თქვენს დაშორებას. მეოთხე, სურს დაბრუნება. მეხუთე, გადმოდგავს პირველ ნაბიჯს. მეექვსე, მისი გრძნობა ეხლა. მეშვიდე, რა ხდება მის პირად ცხოვრებაში. მერვე, ჰყავს სხვა. მეცხრე, რჩევა. მეათე, გაფრთხილება. აი ესეთი სქემის მიხედვით გაიშლება ტარო თქვენთვის. ამ სქემას ქვია ახსენდები. ახსენდები? აი ესე. თუ მოგეწონებათ აი ეს თანმიმდევრობა, შეკითხვების თანმიმდევრობა და ეს სქემა, შეგიძლიათ პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის დროს მითხრათ, რომ აი ამ სქემით გამიშალეთ. იმიტომ რომ ძალიან ისეთი ბევრი შეკითხვაა, რომელიც აი მთლიანად გაგაგებინებს თქვენ, თქვენი ჩაფიქრებული პიროვნება რას ფიქრობს თქვენზე. რისი ნაბიჯების გადმომდგმელია, რას აპირებს, მისი განზრახვა თქვენთან მიმართებაში, რამდენად განიცდის თქვენთან დაშორებას და ასე და ასე შემდეგ. ნახეთ, აი ამდენი შეკითხვებია. დავიწყოთ არა, პირველი. პირველი, ეს არის ახსენდებით, აბა ნახოთ, ახსენდებით. ახსენდებით და მერე როგორ თანაც. ნახეთ. ახსენდებით ყველანაირად ძალიან ძალიან კარგად. თქვენ ერთად ტკბილად მოუბარი ფიზიკური და სულიერი სიახლოვე. ეს კარგი ძალიან. მეორე, დარდობს თქვენზე, აბა ნახოთ. დარდობს თქვენზე ძალიან. ძალიან. შეიძლება ითქვას, რომ სულით აი ფიზიკურად ცოცხალია, მაგრამ სულით არის უკვე აი დავარდნილი. დარდობს ძალიან თქვენზე. მესამე. მესამე, განიცდის თქვენთან დაშორებას, თქვენს დაშორებას. მესამე, ნახოთ აბა. აი ეს ად არის, აი აქ. მესამე, განიცდის თქვენს დაშორებას. სასწაულად და სხვათა შორის ეს ადამიანი რაღაცას მოიხმარს კიდევაც. მოსაწევს ალკოჰოლს, ნარკოტიკს, შეიძლება ამ განცდებზე, შეიძლება უფრო მეტად მიეტანოს აი ამ რაღაცა ნივთიერებებს, რომელიც გაუბრუებს გონებას და შეუმსუბუქებს დარდს და ამ ფიქრებს თქვენთან მიმართებაში. ფიქრობს ძალიან. აი ეს არის მეთვრამეტე არკანი, მთვარე. მეოთხე, სურს დაბრუნება. ნახოთ, სურს დაბრუნება, თქვენი დაბრუნება. სურს ძალიან. ელოდება იმ წუთს, იმ მომენტს, როცა თქვენ გადადგავთ ნაბიჯს, ან და თვითონ შეეძლება ნაბიჯის გადმოთქმა. აქვე მინდა ერთი ჩავეკითხო. თუ მას უნდა და გააბედნიერებდა ნაბიჯის გადმოთქმა, რა უშლის ხელს? ნახოთ აბა, რა უშლის ხელს, რომ მან გადმოდგას ნაბიჯი? რა უშლის ხელს, რომ მან გადმოდგას ნაბიჯი? აქ უკვე აი აქ სქემაში არ არის ეს შეკითხვა, მე უნდა ჩავეკითხო. რა უშლის ხელს? აი უნდა ნაბიჯის გადმოდგმა, მაგრამ ვერ ბედავს. თითქოს ეს მისი სივრცეა, მისი. ის თავს გრძნობს, რომ აი თქვენთან დატოვა თავისი საკუთარი სივრცე. უგან დაბრუნება უნდა.
მაგრამ თან უკან იხევს, იმიტომ რომ რაღაცები აფკოლებს რაღაცები. Რაღაცები აღარ უნდა ხელახლა რომ მოხდეს, აი რაღაც ესეთი სიტუაცია. ხა მე რომ თქვენ გიყურებდეთ და თქვენ რომ გესაუბრებოდით როგორც პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის დროს, მაშინ მე აუცილებლად შეგეკითხებოდით, როგორი სიტუაცია იყო თქვენთან, როგორი რომ აი რატო იკავებს თავზე და ეს ადამიანი უკან დავრუნებაზე. ესეთ, აი ეს დამაინტერესებოდა თქვენთან. Რა სიტუაცია? Მოდით შევეკითხოთ, აბა, რა სიტუაცია იყო ასეთი თქვენთვის? Რამდენად მისაღები იყო ის სიტუაცია, რა სიტუაციაშიც იმყოფებოდა ეს ადამიანი თქვენთან? Ნახოთ, რამდენად მისაღები იყო, აბა, ნახოთ. Კიდე მეორე ჩავეკითხეთ. Ეს ურთიერთობა მოიაზრება როგორც წარსულში, ჩვენ წარსულზე ვსაუბრობთ. Ამ ადამიანმა ესე იგი დატოვა თელი თავისი სული და გული თქვენთან. Მე არ ვიცი, მეუღლეა? თქვენს მეუღლეზე ვსაუბრობ. Ეხლა შეიძლება თქვათ, რომ ჩვენ რას გვეკითხება თვითონ, რასაც ხედავს ის არის. ხო და იმას გეკითხებით, აქ არ ჩანს. Აქ როგორც მეუღლე ისე ჩანს. Აი ნახეთ, როგორც მეუღლე ისე ჩანს, მაგრამ შეიძლება საყვარელიც იყოს. Ეს მეტ შეიძლება საყვარელიც იყოს, რომელსაც გული და სული დარჩა თქვენთან. მეოთხე, მეხუთე, გადმოდგავს პირველ ნაბიჯს. ძალიან დიდი სურვილი აქვს სხვათა შორის, მაგრამ ეს ადამიანი გრძნობს თავის პლიუსებს, თავის სიკეთეებს გრძნობს, რომ თქვენთვის ძალიან ბევრი კარგი რამე გაუკეთებია და მაინცდამაინც იცით თავის თავს არეუბნება, რომ გადადგას ნაბიჯი პირველი. თქვენ უნდა მას სურს, მაგათა თუ თქვენ გადადგათ ნაბიჯი, უფრო აწყობს, რატომ იცით? Რომ თქვენ უნდა დაინახოთ ამ პიროვნების პლიუსები, თქვენ უნდა დაინახოთ რამდენად ძვირფასია ეს ადამიანი თქვენთვის. თქვენ თუ ამას ვერ დაინახავთ, მის მნიშვნელოვანებას თქვენ ცხოვრებაში, მაშინ რა აზრი აქვს თქვენს შერიგებას? არ აქვს აზრი, ხო? აი რაღაც ესეთი სიტუაციაა. ეს ისეთი გაშლა, რომ აქ შეიძლება ორივე სქესის წარმომადგენელი მოვიაზროთ, როგორც ქალბატონი, ასევე მამაკაცი. ასე რომ არ ვაკონკრეტებ აქ, ქალებისთვის ვსაუბრობ თუ მამაკაცისთვის. მეხუთე, მეექვსე, მისი გრძნობა ეხლა ვნახოთ. მისი გრძნობა ეხლა, აქ ჩანს ესეთი სიტუაცია. ძალიან დიდია მისი ლტოლვა, ძალიან დიდია მისი მიზიდულობა თქვენს მიმართ და აბა ვნახოთ ერთი, თუ არის პერსპექტივაში თქვენი შეხვედრა. აქ უნდა ჩავეკითხო, აი აქ, მეექვსეში. მეექვსეში მისი ლტოლვა არის დიდი და კიდევ და კიდევ ამოვიდა ესეთი გაურკვეველი, რომ ვერ წყვეტს ადამიანი. სურვილი არის დიდი, მაგრამ ვერ გადაუწყვეტია როგორ მოიქცეს, გადმოდგას თუ არა ნაბიჯი, გავიდეს თუ დარჩეს ამ სიტუაციაში, გავიდეს თუ დარჩეს. თუ თქვენგან ექნება მწვანე ანთებული ამ პიროვნებას, რა თქმა უნდა დარჩება, იმიტომ რომ მისი დიდი სურვილი რომ დარჩეს და დაბრუნდეს, ხო გესმით? მაგრამ თუ თქვენგან ვერ იგრძნობს ეს პიროვნება, რომ თქვენ გსურს მისი დაბრუნება, სულთ, მაშინ გავა. მეექვსე, მერვე, ყავს სხვა, ვანო, ყავს სხვა. ერთობა. უფრო გართობაშია ეს ადამიანი. ერთი კონკრეტული ადამიანი არ ჩანს. უფრო ერთობა, რაღაცა ბოჰემური ცხოვრება აქვს არჩეული, მაგრამ თქვენ ხართ მისთვის პირველი და მნიშვნელოვანი და განუმეორებელი. ვისანაც არ უნდა წავიდეს ას ადამიანთან დრო იყოს, მაინც თქვენ ურჩევნი ხართ. იმიტომ რომ ისინი იქნებიან მარტო გართობისთვის, მაგრამ თქვენ ხართ სხვა. თქვენ ხართ სხვა დანიშნულების ადამიანი მის ცხოვრებაში, როგორც სულიერად, ასევე ფიზიკურად ყველა დონეზე. მეცხრე, რჩევა. რჩევა ტაროსაგან. როგორია რჩევა ტაროსაგან? რას გირჩევთ? რას გირჩევთ? გირჩევთ, რომ თქვენ პრიორიტეტულად, თუ თქვენ გინდათ თქვენი პარტნიორის დაბრუნება, მაშინ თქვენ უნდა დააყენოთ წინაპლანზე სიყვარული და გრძნობები და არა ხორციელი ლტოლვა, ხო გესმით? წელს ქვემოთ გრძნობები არ უნდა დააყენოთ წინაპლანზე, უნდა
ჩაუღრმავდეთ თქვენს გრძნობებს, თქვენს თავს შეეკითხოთ, რა არის ის გრძნობა, რასაც თქვენ განიცდით თქვენი პარტნიორის მიმართ. Რა არის ეს სიყვარული, ალტოლვა, სექსია თუ რა არის? Და უნდა მიიღოთ ამაზე პასუხი. Თქვენ უნდა შეიძლება საკუთარი აი ეს გრძნობები მისწრაფება და მიზიდულობა რა გიზიდავთ ამ პიროვნების მიმართ. Თუ თქვენ გიზიდავთ ხორციელი ლტოლვა, მაშინ არ ღირს იცით ამაზე საუბარი, მაგრამ თუ თქვენ გრძნობთ რომ მის გარეშე არაფერი არ ხართ, რომ თუ თქვენ გრძნობთ რომ მის გარეშე ენერგიები დაცლილი გექნებათ და ის თქვენ გავსებთ, მაშინ ღირს ამ ურთიერთობისთვის ბრძოლა, ღირს. მეათე დაგვრჩა, ეს არის გაფრთხილება. გაფრთხილებთ, რომ არ მოიმოქმედოთ რაღაც ძალადობრივი ნაბიჯები, არ მოიმოქმედოთ რაღაც აგრესიული ლაპარაკი, აგრესიული ნაბიჯები, ძალდატანება, მოთხოვნა, რაც შეიცავს, ასე ვთქვათ, ძალადობრივ რაღაც ესეთ ხრიკებს, რაღაცა ესეთი. ნებაზე, სიყვარულით, მოთფინებით, მიტევებით გადადგით ნაბიჯები. სხვანაირად არ შეიძლება. ძალადობრივად თქვენ ვერაფერს ვერ მიაღწევთ. აგრესიით ვერაფერს ვერ მიაღწევთ. მეათე, აბა, ნახოთ, ჩავეკითხოთ ერთი. გაფრთხილებაში, კი ბატონო, თქვენ ეძებთ გზებს, რომელი გზით შემოვიდეს თქვენთან. გესმით? ძალიან უჭირს უთქვენოთ კიდევ გეუბნებით. ძალიან. Და ეძებს რაღაც აი ამ გზებს, რომ რაღაცნაირად მოგიდგეთ. აი ესე, თქვენ მისთვის ხართ ძალიან სერიოზული, ძალიან სხვადასხვა მკაცრიც, ცოტა რიყოს დაუნდობელიც, მომთხოვნიც. Და ამიტომაც არის ეს ადამიანი, რომ ასე ადვილად არ დგავს ნაბიჯებს. თქვენი რიდი აქვს, თქვენი შიში აქვს. Ну, ეხლა შიში რაც ემას არ დაუწყებ და არაფერს, მაგრამ თქვენი რიდი აქვს. თავს იკავებს. ცოტა რიყოს თქვენ ჩანხართ ძალიან თუ ცოტაზე ემოციური რაღაც გადაწყვეტილებებში ხისტი. რაღაცა ისეთი, რომ აი სცენებს რო დგავს ადამიანი, გესმით, სცენებს, რაღაცა არ მოგეწონებათ, ჩხუბობთ, რაღაცა არ მოგეწონებათ და რაღაცის მოთხოვნა გინდათ, ჩხუბობთ. Ну, რაღაცა თავს ვერ იკავთ, იცით, თქვენი სურვილი, თქვენ არ შეგიძლიათ გამოხატოთ მშვიდად. Ხო გესმით? რაღაცა თქვენი სურვილის გამოხატვა უფრო მეტად მოგწონთ აი ესე, ხმაურით, ძალდატანებით, მოთხოვნით. მოთხოვნა მოდით შეცვალეთ თხოვნით. ძალდატანება შეცვალეთ მიტევებით და თბილი მიდგომით, ხო? აი ესეთი მიდგომები უნდა შეცვალოთ. ადამიანი, რომელიც ასე ვთქვათ, გარბის თქვენი ცხოვრებიდან, რატომ? რისთვის? არის რაღაცა მიუღებელი, ეტყობა თქვენს ურთიერთობაში, ხო ესია? მას არ უნდა ისევ თავის ატკიება, მაგრამ თქვენ მნიშვნელოვანი ხართ მისთვის. რაღაცნაირად აი ესეთნაირად ჩანს. უი, ერთი კარტი დაგვრჩენია. ამოსაცნობი. მე7. Რა ხდება მის პირად ცხოვრებაში? არაფერი. მის პირად ცხოვრებაში ეს ადამიანი გრძნობს სიმძიმეს და მისი პირად ცხოვრება ცოტა არის ამძიმებს, იმიტომ რომ არის დაულაგებელი. აი ეს. Და ეს დაულაგებელი ცხოვრება. ხო. ეს დაულაგებელი ცხოვრება ალბათ თქვენ ორივეს ბრალია. Ну, რა ვიცი, აი ესე ჩანს. Კარგი, ჩემო კარგებო, ესე იგი გაიშალა ტაროს კარტი 10 პოზიციად სქემის მიხედვით. პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის დროს შეგიძლიათ მითხრათ, რომ აი ამ სქემით გამიშალეთ ტარო. ახსენდები, აი ესეთი სათაურია. ვისაც მოგეწონათ აი ეს გაშლა ამ სქემით. გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ და ლაიქეთ, მოიწონეთ. თითოეული თქვენი მადლობა, ლაიქი არის უმნიშვნელოვანესი თქვენთვის, ჩემთვის, ტაროსთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. რაც შეეხება მათ, ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად ტაროს კარტის გაშლა, შეგიძლიათ დამირეკოთ, დამიმესიჯოთ, დავთქვათ რომ საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით. ამ გაშლით, ტაროს გაშლით თქვენ იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. Minda gizurot ჯანმრთელობა, betnierება, კარგად ყოფნა და ღვთისმშეწევნა ქონოდეთ. Რომელს შეხვედრამდე.